დედაქალაქში ავტობუსების პარკი გაიზარდა, შემოყვანილია გერმანული კომპანია მანის 18 მეტრიანი 25 ავტობუსი. ეს ნიშნავს, რომ თბილისის მოსახლეობას ამ ტიპის უკვე 100 სატრანსპორტო საშუალება მოემსახურება. მომავალში კიდევ მანის ფირმის 100 ავტობუსის დამატება იგეგმება. გაზემომუშავე სატრანსპორტო საშუალება თანამედროვე ფუნქციებით აღჭურვილი და 162 გზავრზეა გათვალისწინებული. Თბილის მალე დამატებით 25 ერთეული 18 მეტრიანი ავტობუსი მოემსახურება. ავტობუსების გაშვება სხვადასხვა მარშრუტზე იგეგმება. ახალი ავტობუსების პრეზენტაცია დღეს ევროპის მოედანზე გაიმართა. კახაკალაძე მერიის სატრანსპორტო პოლიტიკაზე ისაუბრა და განმარტა, რომ მთავარ პრიორიტეტს თბილისში სწორედ ავტობუსების პარკის სრულად განახლება წარმოადგენს. ამჟამად დედაქალაქში 75 მანის ფირმის 18 მეტრიანი ავტობუსი უკვე ექსპლუატაციაშია და ახლოს პერიოდში დამატებით კიდევ 100 ერთეულის შემოყვანა იგეგმება. უახლოეს მომავალში სხვადასხვა ხაზებზე გაიშვება და მოემსახურება თბილისის მოსახლეობას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია აღნიშნული პროექტის განხორციელება. თქვენ იცით, რომ ბევრი კომპონენტისგან შედგება სატრანსპორტო პოლიტიკა, მოიცავს ბევრ მიმართულებას და ერთ-ერთი უმთავრესი ეს იყო ავტობუსების პარკის განახლება, ჩანაცვლება, მოწესრიგება და მთავარი მიზეზი და მიზანი არის ის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა გავხადოთ ყველასათვის ხელმისაწვდომი, უნდა გავხადოთ ყველაზე სწრაფი, რომ ავტობუსით, მიკროავტობუსით გადაადგილება დედაქალაქში იყოს უპრობლემო, იყოს ჩქარი და ამისთვის პარალელურად ეწყობა ინფრასტრუქტურა. ახალი ავტობუსი ყველა საერთაშორისო სტანდარტს აკმაყოფილებს და თანამედროვე ტექნიკური მახასიათებლებით არის აღჭურვილი. ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის და უსაფრთხოების მიზნით, აღჭურვილია კამერებით. გერმანული ფირმის ავტობუსი ევრო 6 სტანდარტის ძრავზე მუშაობს და მისი გამონაბოლქვი მინიმუმამდეა შემცირებული, რაც გარემოზე ნეგატიურ გავლენას მაქსიმალურად ამცირებს. თბილისში თანამედროვე ევრო 6 სტანდარტის ძრავზე მომუშავე ავტობუსები იმოძრავებს, რომელიც წარმოადგენს უფრო ეკოლოგიურ ალტერნატივას სხვა ჩვეულებრივ ძრავებთან შედარებით. მანის საქალაქო ავტობუსს შეუძლია გაცილებით მეტი მგზავრის გადაყვანა და ამით საზოგადოებრივი ტრანსპორტის მუდმივად მზარდ მოთხოვნას აკმაყოფილებს. ასევე ეს ავტობუსები მაღალი ხარისხითა და კომფორტით გამოირჩევა. MAN-ის ბრენდის 18 მეტრიანი ევრო 6 ემისიის სტანდარტის ავტობუსები არის აღჭურვილი ყველა თანამედროვე უსაფრთხოების ტექნოლოგიებით და კომფორტის მახასიათებლებით. ეს არის ძალიან ეკოლოგიურად სუფთა ავტობუსი, რომელსაც სხვა მოდელებთან შედარებით მინიმალური გავლენა აქვს გარემოზე და ხელს უწყობს CO2 ემისიების შემცირებას. მანის ფირმის 18 მეტრიან ავტობუს ერთდროულად 162 ადამიანის გადაყვანა შეუძლია. დამატებით ახალი ავტობუსების შემოყვანა კი გაჩერებაზე მოცდის დროს შეამცირებს, რაც მგზავრისთვის საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილებას უფრო კომფორტულს გახდის. თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში მიაჩნიათ, რომ მუნიციპალური ტრანსპორტის განვითარება საცობების შემცირების წინაპირობა უნდა გახდეს. რო წარმოვიდინოთ გზაზე საცობების განმუხტის ნაწილში, რა თქმა უნდა, ერთი 18 მეტრიანი ავტობუსი რამოდენიმე ათეულ ავტომანქანას ცვლის და შესაბამისად ეს ავტომატურად იმოქმედებს საცობებზეც ქალაქში. 25 18 მეტრიანი ავტობუსი დამატებით სხვადასხვა მარშრუტზე ეტაპობრივად გაეშვება. კონკრეტულად რომელ ნომერ ავტობუსებს დაემატება ახალი ტრანსპორტი, მოსახლეობისთვის ცოტა ხანში გახდება ცნობილი.